ოჯახი სიწმინდის აღნიშვნას შეუერთდა გურიის რეგიონიც. ოზურგეთში მოქალაქეები სასულიერო პირებთან ერთად ღვთისმშობლის მიძინების სახელობის საკათედრო ტაძრის წინ შეიკრიბნენ და საზეიმო მსვლელობა მოაწყვეს. მსვლელობა ქალაქის ცენტრალურ ქუჩებში გაიმართა. მღვდლებმა აკურთხეს ქუჩებიც. გილოცავ დღევანდელ დღეს, ეს არის ოჯახის სიწმინდის დღე და ყველა ოჯახ საქართველოში, უბრალოდ ყველა მართმადებელს და შემდეგ ყველა ოჯახს უსურებ რომ ეცხოვროთ ამ წოთისობელში სიწმინდით, რამე თუ ოჯახი ეს არის უჯრედი სახელმწიფოსი და ასევე ეკლესიის ანუ ცოცხალი ქრისტეს სხეულის შემადგენელი ნაწილი. და თუ სხეული ქრისტეს სხეულის შემადგენელი ნაწილი არ იქნა ჯამთელი, მაშინ ვერც სახელმწიფო იქნება ჯამთელი და ვერც რა თქმა უნდა ოჯახი, რამე თუ ოჯახი ეს არის სიწმინდე და როგორც ადამიანი უფრთხილდება ეკლესიის სიწმინდეს, ნებისმიერი სიწმინდეს, რომელიც მას გააჩინა მისთვის ღირებული და ფასეულია, ასე ყველა ადამიანი ვალდებულია რომ მოუფრთხილდეს იმ სიწმინდეს, რომელსაც ქვია ოჯახი სიწმინდე. ღმერთმა დალოცოს ყოველი ოჯახი. გურია უერთდება ოჯახის სიწმინდისა და მშობლების პატივისცემის დღესთან დაკავშირებით საერთო სახალხო მსვლელობას. დღევანდელი დღე დაწესდა საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის უწმინდესისა და უნეტარესის ილია მეორის ლოცვაკურთხევით და გურიის რეგიონში სამივე მუნიციპალიტეტში გაიმართა საერთო სახალხო მსვლელობა, აღევლინა პარაკლისი და მჯერა რომ ჩვენი ენის, მამულის, ტრადიციების დაცვით, ჩვენი პატრიარქის სიტყვების შესაბამისად ღმერთის, სამშობლოს და ადამიანის სიყვარულით, იმ ჩვენი წარსულის და წინაპრების პატივისცემით, ჩვენი მშობლების პატივისცემით, ჩვენი ეროვნული ღირსების და ტრადიციების პატივისცემით, ჩვენ ნამდვილად დავიკავებთ ღირსეულ ადგილს ევროპულ ოჯახში. დღევანდელი დღე ყველაზე მნიშვნელოვანია, რაც კი არსებობს ქვეყანაზე. პირველ რიგში უფალი, რასაც გვასწავლის სიყვარულს, ურთიერთობას, ოჯახის სიმყარეს და ამაზე ბედნიერებამ ქვეყანაზე არ არსებობს და არ შეიძლება იყოს. დღეს არის ოჯახის სიწმინდის დღე, რომელსაც ჩემს ოჯახთან ერთად ვიცავ. ყველა მართმადიდებელის ვალდებულება რომ დაისვას სიწმინდის დღე და ოჯახის ტრადიციები. ძალიან მნიშვნელოვანი დღეა ქართველებისათვის, მართმადიდებლებისათვის და საერთოდ ჩვენი განვითარებისათვის. აი ამდენი ხალხი შეიკრიბა იმისათვის, რომ დაიცვან საკუთარი ოჯახები, საკუთარი სიწმინდეები, საკუთარი მომავალი თავობა, რომელიც ჩვენი მომავალია და ჩვენ უნდა ვიზრუნოთ იმაზე, რომ აი ჩამოყალიბებული ადამიანები ქრისტიანობასთან, მართლმადიდებლობასთან ერთად უნდა იყოს ეს ასოცირებული. და დღეს არის ოჯახის სიწმინდის დღე და ჩემთვის ყველაზე დიდებული დღე, ერთ-ერთი დიდებული დღეა. დღეს და ყველა ადამიანი უნდა გამოვიდეს ქუჩაში და ერთად აღნიშნოთ ეს დღე და დღეს აღნიშნავთ ოჯახის სიწმინდის დღეს. ჩემთვის ოჯახი ძალიან დიდი საჩუქარია. ჩემთვის სიწმინდის დღე, ოჯახის სიწმინდის დღე ნიშნავს, რომ სიყვარული ოჯახის და შენი ოჯახი რო არის სიწმინდით სავსე და ძალიან კარგია. ჩემთვის ეს დღე ძალიან მნიშვნელოვანი. მე პირდად ძალიან გამიხარდა, რომ ამდენი ხალხი ერთად მოვიკრეთ, იმიტომ რომ ოზურგეთ ძალიან დიდი ხანია ამდენი ხალხი არ უნახია ერთად გამოსული ქუჩაში და მითუმეტეს რომ მართლმადიდებელი ქრისტიანების გამო ვართ გამოსული აქა, ეგ ძალიან გამახარა და ეხლა მეუბნება ისო ჩემს მეგობრებს და ძალიან მიხარია რომ ამდენი ხალხი ერთად შევიკრიბე და ოჯახის დღე აღნიშნეთ.